ელენე ახვლედიანის სახელობის ბავშვთა სურათების გალერეაში გამოფენა კონკურსი სახელწოდებით თბილისური სახსოვარი გაიმართა. ღონისძიება თბილისის არქიტექტორთა და სკულპტორთა ასოციაციის ინიციატივითა და თბილისის მერიის მხარდაჭერით წელს მეოთხედ გაიმართა. გამოფენა კონკურსი საქართველოში ქრისტიანობის სახელმწიფო რელიგიად გამოცხადების 1700 წლის იუბილეს მიეძღვნა. ექსპოზიციაზე 30-მდე ნამუშევარი იყო წარმოდგენილი. ორგანიზატორთა განმარტებით პროექტის მიზანი იყო ქრისტიანული თემატიკისა და ქართული ისტორიული მემკვიდრეობის თანამედროვე ფორმით გააზრება და მათ საფუძველზე ორიგინალური ნამუშევრების შექმნა. კონკურსის მონაწილეებმა მცირე ფორმის სკულპტურები, რელიეფები, მედალიონები და სასუვენირე ესკიზები შექმნეს. ღონისძიების ფარგლებში კონკურსის გამარჯვებულებიც გამოვლინდნენ. სამი საუკეთესო ნამუშევრის ავტორს ფულადი ჯილდო გადაეცა. კონკურსის ყველა მონაწილე კი სერტიფიკატით დაჯილდოვდა. გაიმართა თბილისის არქიტექტორთა და სკულპტორთა ასოციაციის ორგანიზებული და თბილისის მერიის მიერ მხარდაჭერილი გამოფენა თბილისური სახსოვარი, რომელიც უკვე მეოთხეჯერ იმართება და რაც მთავარია, წლევანდელი წელი გახლავთ 1700 წლისთავი საქართველოს გაქრისტიანების და სწორედ აი ამ კონტექსტში, აი ამ თემას ეძღვნება წლევანდელი ჩვენი გამოფენა და თუ დააკვირდებით ნამუშევრებს, სწორედ ეს თემა არის გახსნილი საკმაოდ საინტერესოდ წლევანდელ თბილისურ სახსოვარში. თბილისური სახსოვარის გამოფენაში უკვე მეოთხედ ვიღებ მონაწილეობას. რახან ამ წელს თემა იყო საქართველოს გაქრისტიანების 1700 წლის თავი. წარუადგინე ჩემი სამი ნამუშევარი, ერთი რელიეფი და ორი მედალიონი. რელიეფი გაკეთებულია ქართული ეკლესიების პლასტიკური მოტივებით და ერთ-ერთი მათგანის თლიანი სურათია ამოღებული, მაგალითად ბოლნისის ჯვარი და მცხეთის ჯვრის მოპირკეთებებით ჩუქურთმები არის მის გარშემო. მედალიონებსაც შეეხება უკვე ნიკორწმინდისა და მცხეთის ჯვრის გეგმირებით არის გაკეთებული ფორმა და ასევე მოპირკეთებებით იგივე ეკლესიებისგან არის აღებული სამთავრისი, ნიკორწმინდა მცხეთის ჯვარი და ბოლნისი, რა თქმა უნდა. ეს არის ჩემი პირველი გამოფენა, ჩემი პირველი ნამუშევარიც, შესრულებულია თაბაშირში. დიდი ხანი მუშაობდი, რახან ჩემი პირველი მცდელობა და 4 დღე მუშაობდი დაახლოებით ყოველ დღე 3-3 საათი. გამოფენა ელენე ახვლედიანის სახელობის ბავშვთა სურათების გალერეაში 2 დღის განმავლობაში მიმდინარეობდა და დღეს დასრულდა.